Madloba Calvaton prezidents da meminda madloba utkhra aktsiis titul monatsiles romelits gamovida rusuli kanonis tsina agdeg da daitsva chveni kveqnis evropuli momavali. Madloba Calvaton prezidento ro tken dges tgakhat sakartvelos mokhalakheebis gverdit da kargat gesmit chveni khalkhis dakveta gavxtet evropuli ojakhis tsevri im evropuli ojakhisa sadats arsebobs damoukidebeli და სამართლიანი სასამართლო თავისუფალი პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილებებისაგან სადაც სრულად დაცულია მედიის თავისუფლება ქალთა უფლებები უმცირესობების უფლებები უამრავ სხვა სიკეთესთან ერთად რასაც ქვეყნის უსაფრთხოება კეთილდღეობა ქვია მინდა მადლობა გითხრათ იმ განცხადებებისთვის, რომელსაც თქვენ აჟღერებთ უკრაინის მიმართ და ის სრულ თანხვედრაშია საქართველოს მოქალაქეების უყვე მხარდაჭერასთან და სოლიდარობასთან უკრაინასთან დაკავშირებით. ფიქრობ, რომ თქვენ გამოიყენებთ თქვენს ყველა რესურსს და ბერკეტს ამ ქვეყნისათვის ურთულეს მომენტში და გამოიყენებთ ამ ბერკეტებს და აუცილებლად ჩვენ გავხდებით ერთ დღესაც ნატოსა და ევროკავშირის წევრი. Ჯერა მე ამის, ჯერა რომ ჩვენთან ერთად გახდება უკრაინა ნატოსა და ევროკავშირის წევრი. Დიდება საქართველოს, დიდება ჩვენ გმირებს, დიდება უკრაინას. Მადლობა, ქალბატონო პრეზიდენტ.